აი დღესდღეობით მე ვიწყებ სხვადასხვა ადგილებზე ვიდეოს გადაღებას და ეხლა ვართ რაჭაში. ანუ ინგლისელებისთვის we are in Racha. და მოკლედ შეხედეთ ამ ადგილს. და იქ მდინარე, რომელიც არის ყინულისავით ცივი. აი ვერ ჩახვალ, შანსი არა, გუშინ და აი ცუდად გავხდი, 2 მეტრიან კაცს ხელებაწეულს ფარავს. აი გავიყინე, რასაც ქვია. მაგრამ იქვე აქვს ძალიან კარგი. ასევე არის სასტუმრო, დილით გვაქვს, ანუ ჩვენ დილით გვაქვს მაგიდა, მაგრამ ხანდახან ჩვენ თვითონ ვიკეთებთ ხოლმე საჭმელს და აი ეს არის სამზარეულო. მოკლედ მაგარი რამეა რა. აქეთ ბავშვების სივრცეც არის საკმაოდ კარგი, გაკეთებულია. და რაც შეიძლება რომ ვთქვა სასტუმროზე არის 10-დან 9.5. ბაი.